და ეს 1 4 დღის უკან გამოუწმინდეს. და ინახეთ რამბავი. მაგრამ აქ ოთახში რო შეხვალდა ამას რო წმენდეს სასარგებლოა ადამიანისთვის. ეს არის მომწამლული ეს ისე დღეში ვართ რო ქარი ამოვარდება. ეხლა ამ დილით რო გადმოვედით სახლი და არ შევსულა. შვილიშვილები სხვაგან გაუშვა. აი აქ იყო ჩემი სახლი წინ. რო აღვასახლეთ აქ მოგწესნება რო დავსახლდებოდი. არ მოეცადნება და საყვაღან წავიდოდით და საყვაღან მიყიდით სახლს რამეს და რაღაცას ვიზამდით. ეხლა რა ვქნათ ჩვენც არ ვიცით. რა გვეშვილებათ არ ვიცი. არაფრის იმედიც არ აქვს. აი დაბლა კარები დავკეთე, დავსკოჩე, გუშინ წინ გავუწვინდე ყველაფერი და არ იქნება მითხი და რო შევედი ამ დილით, გული გამის და ისეთი ამბავია. არ არის ეს ქვიშა, ქვიშა კიდე სხვა რამეა. ეს არის მტვერი. ზღვის ფსკერიდან ამოღებული მტვერი, მიწა გაშლილი, რომელიც აი არ ვიცი, წამლავს ადამიანს. აი ყელს გიშრობს. არ შეიძლება ამის ჩასუნთქებაც, ეს ერთი. ერთი კი არა მთავარი რაც არის. მეორე ის რომ აი როგორ შეიძლება, აი როგორ ვიცხოვროთ ასეთ მდგომარეობაში, აი როგორ ვიყოთ. არ ვიცი, აი წარმოდგენა არა მაქვს. გაუსაძლისი მდგომარეობა. ფანჯრების გაღება კი არა, საერთოდ აი სახშიც შიგნითაც ვერ ვარდ წესიერად კი არა, იქაც შემოდის მწვერი და ვსუნთქავ. აი ერთი გამოსავალი ის არის რომ წავიდეთ აქედან, მაგრამ სად წავიდეთ, აბა? ეს ადგილობრივ ხელისუფლებას ეხება და ცენტრალურ ხელისუფლებასაც ეხება. ადგილობრივებთან მე მაგასთან ყველასთანა კომუნიკაცია, ყველა გამოთქვა წუხილს, პრობლემა არის, პრობლემა მოსაგვარებელია, მესმის, მაგრამ წუხილი ერთია მეგობრებო. თავარია საქმე. წუხარებით საქმე არ კეთდება, საქმე კეთდება საქმით. მithumedis აქვეა მიახლობეთ 1 კილომეტრში ხუმუსოვანი მიწა. ეს მიწა რომ მოიყოს ამ ტერიტორიას, სულ რაღაც 3 4 5 სანტიმეტრი. ეს პრობლემა არ იქნება. და ანაკლიაში ტურისტზე და განაკლიის განვითარებაზე ზედმეტია საუბარი. რომელი ტურისტი გადაიხდის აქ დასვენებაში ფულს? ტურისტო უთხრა უფასოდ იცხოვრეო, ეგრევე გაიქცევა. ვის რა შეჭდება? ეს ყوار არის გირჩის წვერი. ეს არის ზღვის სკერიდან ამოტანილი ქვიშის წვერი.